Mi Watch Lite, რომელიც წარმოგვიდგინა Xiaomi-მ კიდევ ერთი smart საათი, რომელიც არის გადაწყვეტილი Apple-ის დიზაინში, ძალიან გავს მას, თუმცა რატომღაც განსხვავდება ფუნქციებით, მონაცემებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბიუჯეტური ვერსია არის, აუცილებლად ვნახავთ თქვენთან ერთად დღეს მის მონაცემებს, შევაფასებთ, რამდენად კარგია, რისი შესაძლებლობები აქვს, რა ფუნქციებს გვთავაზობს და საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, 10 ფულიდან დავწერთ რაღაც გარკვეულ ფულას, რომელიც ჩვენთვის იქნება მისაღები. ვნახოთ ახლა გავყუთოთ აუცილებლად, ვნახოთ კომპლექტაცია და კომპლექტაციაში, რა თქმა უნდა, მოყვება დამტენი, რომელიც არის მეგობრებო, აი ასეთი. უბრალოდ უკანა მხრიდან ჩავსვავთ, სპეციალური აი ესეთი ორი კონტაქტი აქვს. ამ კონტაქტზე ესე დავამაგრებთ და აი ესე მარტივად შეგვიძლია დავტენოთ ჩვენი მოწყობილობა, კაპანი გააკეთა. ნიშნავს იმას, რომ ჩაჯდა, შევაერთებთ USB-ს ნებისმიერ პორტში და დავტენით მოწყობილობას. კომპლექტაციაში ასევე მოყვება ასეთი წიგნაკი, რომელიც არის რუსულ ენაზე, ინგლისურ ენაზე და ასე შემდეგ. ეს არ გვაინტერესებს ჩვენ, რადგანაც ფუნქციები და მონაცემები ძალიან კარგად ვიცით და შესწავლილი გვაქვს. მე რა თქმა უნდა, რამდენიმე დღეა ვტესტავ, ვიყენებ ამ მოწყობილობას და დღეს მე გაგიზიარებთ მის შესაძლებლობებს და გაჩვენებს საერთოდ რა შეუძლია. ახლა ჩვენ ვისაუბროთ აწყობის მასალაზე, რომელიც არის რა თქმა უნდა პლასმასი, მთლიანად პლასმასი გვაქვს, ეკრანი 1.4 ინჩიანი, ეს არის TFT ტექნოლოგიით დამზადებული, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ და რეზინის სამაჯურები. მოდით ახლა მოვიდგოთ ჩვენ სხელზე, ნახოთ რამდენად კომფორტულია და შემდეგ ახლო კადრში აუცილებლად გაჩვენებთ ყველა იმ ფუნქციას, თუ რისი შესაძლებლობაც გააჩნია ჩვენს smart საათს, რომელიც წარმოგვიდგინა Xiaomi. 35 გრამია მეგობრებო მისი წონა, რა თქმა უნდა მსუბუქი და კომფორტული, ძალიან კარგად ზის ხელზე. ერთი შეხედვით ესე რომ შეხედავთ, Apple Watch-ს გავს ძალიან, მაგრამ როგორც კი ეკრანს გავანათებთ, საერთოდ სხვა მენიუ გამოდის, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ წყალგამძლეობის ფუნქცია აქვს მოწყობილობას და წყალს თუ ჩაგვივარდა, არანაირი პრობლემა არ ექნება. ასევე წვიმაზე თავისთავად შეგვიძლია გამოვიყენოთ ვარჯიშის დროს და ასე შემდეგ. მარჯვენა მხარეს ჩვენ გვაქვს ერთი ღილაკი, რომელიც არის მეტალისგან დამზადებული, რაც ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია ეკრანი გავანათოთ და შემდეგ შევიდეთ ძირითად მენიუში. მე მაგალითად ვიზუალურად მომწონს ნამდვილად კომფორტულია, მსუბუქია და ხელზე კარგად ზის და სიამოვნებით დაამშვენებს ალბათ ჩემს ხელს ცოტა ხანში. კეთილი, ახლა გადავიდეთ ახლო კადრზე და ვნახოთ ყველა ის ფუნქცია, რაც შეგვიძლია აი ამ smart საათს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აპლიკაცია Xiaomi Wear-ის მეშვეობით ხდება დაკავშირება, აი ამ აპლიკაციას ჩავრთავთ. შეგვიძლია როგორც Android-ზე, ასევე Apple-ის პროდუქციაზე გადმოვწეროთ ეს აპლიკაცია და დავაკავშიროთ ჩვენს მოწყობილობას. გადავდივართ პროფაილში, სადაც ვაჭერთ აი ესეთ მონაცემს, დავაკავშიროთ ჩვენს Mi Watch Lite-ს. შემდეგ ველოდებით რომ მოძებნოს ჩვენი smart საათი და რამდენიმე წამში აუცილებლად მოგვიძებნის და გაჩვენებთ როგორ დაკავშირდება. მოგვიძებნა, დავაკავშირეთ ავტომატურად და ჩვენ შეგვიძლია დაველოდოთ რამდენიმე წამი. კი ბატონო, დავაკავშიროთ. დავითანხმოთ რომ smartphone-თან დაკავშირდეს და დაკავშირებულია. რამდენიმე წამი ახლა განახლებას გააკეთებს და შემდეგ გადავიდეთ ახალ პროცედურაზე. ახლა მინდა გაჩვენოთ ჯერ აპლიკაციაში რა შეგვიძლია გავასწროთ, ანუ რას დავაყენოთ, ესე ვთქვათ, სეტინგებით პარამეტრები. მაგალითად, შეგვიძლია აპლიკაციებში შევიდეთ, საიდანაც შეგვიძლია მოვნიშნოთ ნებისმიერი აპლიკაცია, მაგალითად, მესენჯების, ესე ვთქვათ, აპლიკაცია, მესენჯერის აპლიკაცია და როდესაც შემოვა ნებისმიერ ამ აპლიკაციაზე, აპლიკაცია ბევრჯერ ვახსენე მოკლედ, მაგრამ ასია. აპლიკაციაზე როგორც კი შემოვა შეტყობინება, მაშინვე ჩვენს smart საათში ამოვიკითხავთ ამ შეტყობინებას. ნუ სამწუხაროდ თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ არ გვაქვს ქართული შრიფტის მხარდაჭერა, რაც ძალიან ცუდია და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ყველა ბრენდი ჩაგვიმონტაჟებს ქართულ შრიფტს და გვექნება ქართულის მხარდაჭერა, რაც ძალიან კარგი იქნება. კეთილი, ახლა გადავიდეთ ვიზუალზე. Watch Face-ებში შეგვიძლია შევიდეთ, საიდანაც შეგვიძლია ხუთი დიზაინი ავტომატურად დავაყენოთ, რადგანაც უკვე ჩაწერილი არის ჩვენ smart საათის აპლიკაციაში, ან შეგვიძლია ონლაინ ვერსიაში გადავიდეთ, მოვუძებნოთ ჩვენთვის ასურველი დიზაინი და დავაყენოთ ისეთი დიზაინი, რომელიც ჩვენთვის იქნება მისაღები და მოსაწონი. ნუ ბევრი ვარიანტია, საკმაოდ დაახლოებით 120 ვარიანტი არის და რომელიც მოგვეწონება, ავირჩევთ იმას. კეთილი, ახლა გადავიდეთ უკვე ჩვენს smart საათზე. პირველ რიგში გვიჩვენებს რა დრო არის გამოსახული, რა თქმა უნდა, საათის მხარდაჭერა გვაქვს. თავიდანვე ერთი მინუსი შემიძლია აღვნიშნო, რომ რადგანაც არ გვაქვს AMOLED ეკრანის მხარდაჭერა და TFT ეკრანი გვაქვს, არ გვაქვს Always On Display-ის მხარდაჭერა, რომელიც მუდმივად იქნება განათებული, მაგრამ გვაქვს ასეთი ფუნქცია, როდესაც ხელს ესე ავწევთ უბრალოდ და გავამოძრავებთ, საათი ავტომატურად განათდება და დავინახავთ რომელი საათი არის ამ დროს. კეთილი, ახლა ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში შევდივართ ძირითად მენიუში, სადაც არის რამდენიმე აპლიკაცია. პირველი ეს არის სპორტული რეჟიმები, სადაც გვაქვს 11 სპორტული რეჟიმი, სხვადასხვა ვარიანტი, სირბილი, სიარული, ველოსიპედით სიარული, ტრენაჟორზე ვარჯიში და კიდევ ბევრი სხვა, რომელიც სპორტსმენებს ძალიან გამოადგებათ. შემდეგ
შემდეგი გვაქვს activity, ანუ ნიშნავს შეგვიძლია რაღაც დრო დავნიშნოთ, იმ დროს მაგვიძარა უпростоრეთ საათი შეგვატყობინებს რომ რაღაც გარკვეული საქმე გვაქვს და ჩვენც შევასრულებთ იმ საქმეს. ნუ აი ეს მალე რო ქრება ეკრანი, შეგვიძლია ესეც ვაკონტროლოთ და სიტყვაზე 5 წამის მაგირო დავაყენოთ 15 წამზე, რომ 15 წამში ჩაქრეს ეკრანი და ხშირად არ მოგვიწიოს ღილაკზე დაჭერა ხელის. შემდეგი გვაქვს მეგობრებო სტატუსი, სადაც გამოსახული არის დღის განმავლობაში ან იმ პერიოდში რამდენი ხანიც ვიყენებთ ჩვენს მოწყობილობას, რამდენი კალორია დავწვით, რამდენი ნაბიჯი გავიარეთ და გულის პულსის ასე რომ ვთქვათ მდგომარეობა როგორი იყო. ცალკე ასევე გვაქვს პულსის გაზომვის საშუალება, რომელიც არის ეს აპლიკაცია, დავაჭერთ და რამდენიმე წამის შემდეგ დაგვიწერს რამდენია ჩვენი გულის პულსი. შემდეგი აპლიკაცია არის ძილის რეჟიმი, რომელიც გვიკონტროლებს რამდენი ხანი გვეძინა ღამის განმავლობაში, რამდენი ხანი გვეძინა ღრმად და ასე შემდეგ. ნუ არ ვიცი ეს რამდენად მნიშვნელოვანია. ასევე გვაქვს ჩვენ რა თქმა უნდა მუსიკის აპლიკაციის მართვა. აი ამ აპლიკაციის მეშვეობით, როდესაც სმარტფონთან არის დაკავშირებული, შეგვიძლია ბრაუზერი მუსიკის ავტომატურად ვმართოთ, გადავრთოთ, გადავმართოთ ხმას დაუწიოთ, ან გავაგრძელოთ მუსიკა და დავასტოპოთ. ნუ ესე ძალიან კარგი ფუნქციაა და ასევე გვაქვს ჩვენ კომპასის შესაძლებლობა, ნუ თუ დავიკარგეთ, დღეში შეგვიძლია გავაგნოთ კომპასის მეშვეობით, ნუ ესეც ალბათ ნაკლებად გამოსაყენებელი ფუნქცია, მაგრამ არის შესაძლებლობა. ძირითად ეკრანზე როგორც ხედავთ, შევცვალე მე workspace-ი, ანუ დიზაინი ეკრანის, სადაც გამოისახა ავტომატურად ამინდის პროგნოზით, ჩვენ მარჯვნიდან მარცხნივ გაწევის შემთხვევაში გვიჩვენებს გულის პულსის მდგომარეობას, ძილის რეჟიმს, ასევე ამინდის პროგნოზს, გვაქვს სტატუსი ძირითადი რამდენი ნაბიჯი გავიარეთ, რამდენი კალორია დავწვით და ასე შემდეგ, ასევე მუსიკის აპლიკაციის მართვა. ეს არის ძირითადი მენიუ, რაც შეუძლია აი ამ smart saats. ზედა მხარეს ჩვენ გვაქვს SMS შეტყობინებები, ნუ ახლა გამგვიგზავნის ჩვენი მეგობარი ლუკა, შეტყობინებას ქართულად და გაჩვენებთ ქართული შრიფტი როგორი იკითხება, ასევე ლათინურად, რომელსაც რა თქმა უნდა სტანდარტულად ჩვეულებრივ ვკითხულობთ. მეგობრო, როგორც ხედავთ, ქართული შრიფტი სამწუხაროდ არ იკითხება, ესე კითხვის ნიშნებით არის, მაგრამ ლათინური სტანდარტულად იკითხება და ნუ ლათინურად უნდა გამოგვიგზავნონ მეგობრებმა SMS შეტყობინება, ან სამწუხაროდ ქართულს ვერ წავიკითხოთ. ასევე როგორც ხედავთ, გვაქვს შესაძლებლობა შემომავალი ზარების გათიშვის, ნუ არ გვაქვს აღების და საუბრის ფუნქცია, რადგანაც მიკროფონი და დინამიკი არ არის ჩამონტაჟებული ჩვენს smart saat-ში. მარტივად შეგვიძლია გავთიშოთ ან საერთოდ ხმას დაუწიოთ, ნუ ამ შემთხვევაში გავთიშოთ. ნუ აი ეს ფუნქციები აქვს ამ smart saats. აუცილებლად გაითვალისწინეთ აი ეს აპლიკაციები, რაც გაჩვენეთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომელი გექნებათ ჩართული ან გამორთული, რადგანაც საერთო ჯამში 9 დღემდე გამძლეობა აქვს ჩვენ smart saats, როდესაც სრულად დავტენით. ნუ ეს უკვე დამოკიდებული არის აპლიკაციების გაშვებაზე, რა რაოდენობა გვექნება ჩართული ან გამორთული. მეგობრებო, აუცილებლად საერთო შეფასება უნდა გავაკეთოთ ჩვენი Mi Watch Lite-ის, რომელიც წარმოგვიდგინა Xiaomi-მ, რადგანაც ნამდვილად კარგი ვარიანტია, ნუ თავისი ბიუჯეტური ფასიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ მეტი შესაძლებლობა ნუ არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ ფასი, რა თქმა უნდა, მონაცემებს გულისხმობს. ხარისხობრივად, რა ვიცი, კარგად არის აწყობილი ნამდვილად, ნამუშევარი აქვს Xiaomi-ის ხარისხზე ნამდვილად, რაც შეეხება საერთო მინუსებს, ის მინუსები რაც აღმოვაჩინე მე, ერთადერთი იყო ის, რომ ქართული შრიფტის მხარდაჭერა სამწუხაროდ არ აქვს. დანარჩენ შემთხვევაში, რა ვიცი, მინუსებს ჯერჯერობით ვერ ვხედავ ამ smart saat-ში. თქვენ რას ფიქრობთ? აუცილებლად კომენტარის სახით დააფიქსირეთ. დარწმუნებული ვარ, რომ Xiaomi-ის smart saat-ებს, fitness tracker-ებს ძალიან ბევრი თქვენგანი იყენებს. ამიტომ ძალიან მაინტერესებს ამ კონკრეტულ smart saat-თან დაკავშირებით რას ფიქრობთ? ველოდებით თქვენს კომენტარებს, მე კი დაგემშვიდობებით, არა, სანამ დაგემშვიდობებით, შეფასება უნდა გავაკეთო. 10-დან 8 გულას დაუწერ, იქიდან გამომდინარე, რომ ქართული შრიფტის მხარდაჭერა არ აქვს, შემეძლო 1 გულა დავეკლო, მაგრამ ქართული შრიფტის მხარდაჭერა რადგანაც არ აქვს და ქართველები ვართ, 2 გულას ვაკლებ ამის გამო. ახლა მინდა დაგემშვიდობოთ, წარმატებები გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.